მე რატომ მინდა შენ, იდი რომელი ძამე. მარიამ სახე მიპრიალე. გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ბრძანდებით, ხო ხართ გემრიელად და კარგად. წეღან რა კარგი იყო. ეხლა რატომ მიპრიალებს სახე, როგორ გავთიშო მარიამ? ეფექტი სმუზი. აი ესე ძმაო, გავთიშებსო? ესე არ ჯობია? მეორე ეპიზოდი როდის დაიდება ჯაბახ, როგორც კი ჩამოვალ ეგრევე მუშაობას დავიწყებ მაგ ეპიზოდზე და აუცილებლად დაიდება. თან უკვე 20,000 ნახვაზე ვართ ასულები YouTube ვიდეოზე, უღრმესი მადლობა ყველას, ძალიან დიდი მადლობა. იმდენად კარგები ხართ, იმდენად საყვარლები ხართ, უკვე 2000 ლაიქზეც ადის ჩვენი YouTube ვიდეო და არ ვიცი ხალხო, გაოგნებული შოკში ვარ, ძალიან დიდი მადლობას ეხლა იცით სად მივდივარ? ესე იგი განახოთ განახოთ ეხლა ამასაც განახებთ. აი ის ეხლა ამასაც განახებთ. აი ის რა ქვია. ესე იგი, ჩვენ ახლა მივყვებით მატარებელს. მე კარგი, მაშინ უთხარი საიდან სად მივდივართ? გამარჯობა ჩემო მეგობრებო, ულამაზეს სახელმწიფო. ხო. რა? კარგი, არა, გაგრძელე. ახლა რომ ჩამოვიდე მან. არა, ჯერ არ ვიქნებ. ეს რომ, ეს რომ. უთხარი, უთხარი ხალხს სად მიდიხარ? ჩვენ მივდივართ კომოს ტბაზე მილანიდან, ნიკამ ვერ დაიმახსოვრა. რას ვერ დავიმახსოვრე, ანუ კომოს ტბა, რამე ხო. ესე იგი ჩვენ მივდივართ კომოესტას ტბაზე. კომოეს ტბა, ხო? კომოესტას ტბა. კომოს კომოს ტბა. აი ჩვენი ძმა, აგე, ეხა ამოვა. აი კამნაგოში ვარ ხალხო, კამნაგოში ვარ ახლა და მივდივართ ესე იგი კომოესტას ტბაზე აი ნახეთ კამნაგო. ახლა ვართ კამნა იქი ჩემი ძმები არიან, გავიცანი, კაროჩე, ესე და ესეო, ხო აზე ხართო. ხო და პირდაპირ მილანიდან ეგრევე წავიდა, აუ ძალიან ასწორებს ხალხო, აი მოგზაურობა. ნიკა ხელის თხოვეო, აჰა, მოიცა. მარ ხელი მომეცი. ეს ჩვენი ხელის თხოვნა. ეს რა ლამაზი გოგო არის გიждდებიო. მე არა ვარ სიმპათიური, რა ვიცი, სულ ეს რაღაც ის რა ლამაზი გოგო. აჰა, მარიამ, ჩემი ლაივი დაიკავე, აღარ მინდა მე ჩემს იმედს რა ლამაზი გოგოა. ოი, გოგო, მანდ ჯობია მე მგონი, იმიტომ რომ სამი დღე. შენ შენ ლაივში ელაპარაკ. ჰაი, მეგობრებო, მარიამი გჯობიაო. მეც ვიცი მეგობრებო. ეს იყო ღუმრობა, ჩვენ ორივე იდეალურები ვართ. ეს იყო ღუმრობა, ჩვენ ორივე იდეალურები ვართ. აჰა. კარგი, მოიცი, იცი. კომენტებში თან ახლოსაც ვიცი. კომენტებში თან ახლოსაც ვერ მოვა. ეგ რა ერთ ან ანუ ცოტა რაღაცა რავი, არ ვიცი რა. ხო ხვდებით, ანუ ნუ ეგეთ რაღაცებს ნუ წერ. ჯავახა შენ 100%-ით ლამაზი და სიმპათიური ხარ, მარიამი 1%-ითაც არ არის ლამაზი და დახვეწილი და ის შენ ჯობი ხარ ყველაზე მეტად. კარგით ხალხო, კარგით, აღარ დაწეროთ ეგეთი კომენტარი რა იყო შეჩემა. ეგეთი კომენტარები აღარ დაწეროთ, იმიტომ რომ მართლა აი ხა გოგოა და რა კომენტარები დაუწეროთ. მაგრამ მგონი ლაივი გამიჩე. დაველაპარაკები და ვნახოთ აბა ერთ დღეს. გოგო, ლაივმა ხო არ გამიჭედა, ნახე, გეხვეწებ, გამიჭედა. მოიცა შევიდა. Como estás? ისმენ? ხო. ვერონა განაჩვენებს 3 საათს. ვერონაში ერთი დღე ვიყავთ, ერთი დღე წავიდეთ. გამიჭედა ბიჭო, ლაივმა გამიჭედა, ნახე გეხვეწები, ჩაირთოს. არა, აა, სო, ვაგრძელებთ? სად მიდიხართო? ახლა მივდივარ კომოესტას ტბაზე. გიჭედავსო. I know, guys. My ბიჭო არ გაჩერდა ის ჩემ. კაროჩე, ხალხო, მაინც. ხალხო, გეხვეწებით, მე გამოგდებული გავჭედე, მარიამის იმ ტელეფონში უყურებდი, აი ესე ვიყავი, ვაიმე. კი. ჩემი ხმა ვაიმე რეებს მიგზავნით. ხალხო, დღესაც უნდა ვჭამო 8 ფეხები და რომ მივალ ის ლაივს ჩაკერთავთ და განახეთ. სამწუხაროდ ლაივი მიჭედავს, ძალიან დიდ ბოდიშს ვუხდი, my internet is broken because I'm in Italia, კაროჩე და ახლა ჩვენ უკვე მივდივართ სად მივდივართ მარ? კომოეს ტბაზე მივდივართ, ჩემო მეგობრებო, ახლა და სანამ კომოეს ტბაზე მარიამ, სად მიდიხარ? სანამ კომოეს ტბაზე წავალ, ესე იგი, მანამდე მინდა რომ ლაივში ერთი ორი სიტყვა, შენზე წერენ რაღაცებს, მოიცა, ჯავახა ჯობია, ჯავახა ჯობია. მაცადე, ვკითხულობ. რითი ჯობია? ჯავახა ჯობია, რა სიმპათიური ბიჭი არის, მარიამ ახლოსაც ვერ მიხვალო. აი, ეგეთ რაღაცებს ნუ წერთ, გთხოვთ. მეგობრებო, ახლა მაინტერესებს. მაცადე, წავიკითხო. რომელი უფრო სიმპათიურია და რომელი უფრო ლამაზია? მარიამი თუ ჯავახა? ახლოვე დაწერეთ. შენ ხარ ლამაზი, მე ვარ სიმპათიური. გაჩერდი, გაჩერდი. გაჩერდი. ეხლა ვნახოთ აბა. მარიამი არის ყველაზე ლამაზი. მარიამი, მარი მიყვარხარ, მარიამი, მარიამი, ეხლა მე წავიკითხავ, მომეცი. მე მართლა ვკითხულობ, მარიამი, რა ჯავახა ერთი, ეს ერთი ჯავახა. მარი. აგე? მარი. ორი წუთი წავიკითხო. ვაიმე, რამხელა ხელა ის გაიჩით, ესე იგი, ჯავახა ასი თავი ჯობია მარიამს, ღმერთო, ეს გოგო, ეს რა ქვია, ვაიმე, ხალხო, ნუ წერთ ეგეთ რაღაცებს, გეხვეწებით, იმიტომ რომ სირცხვილი, ეხლა მარიამი გოგოა მაინც ხო ხვდებით და გავითვალისწინოთ. ვაიმეო. კომო, ხო, კომოს ტბა, კომოესტას ტბას ვეძახი მე ესე ზაყვანა. იქ რომ მივალ ძალიან მაგარ ვიდეოებს გადავიღებთ, რაღაცეებს გავაკეთებთ. ესე იგი, კიდე წერენ რაღაცებს, მოიცე ჯავახა უკეთესია მარიამზე ასი თავი. ვაიმე. მე ხო შენც იცი რომ არ არის ნუ სიმართლე. იცი რომ არ არის ნუ გაწერ. ნუ გაწერთ ეგეთ ეგეთ რა გარდებოდა. ეგ ხალხო ეს კითხო ესეთი გზაში და არ ვიცი რა ვაკეთო აგერ. ხო, მაგ წერს ვაგონის ერთი ბოლოში და მეორე ბოლოში და ეს ხო არ არის? ტუალეტი? არა გოგო, რა ეგ არის, გაიხედე. ანუ ნახე ერთ ბოლოში წერს ვაგონის, ეს ხო ერთი ბოლოა და მეორე ბოლოში, იქ ძალიან ბოლოში ოღონდ ქვევით. სხვა ვაგონზე და ეს არის მე მგონი და მიდი აბა შეაბე. ტუალეტი არაა ეგ, მაგრამ აი, ამიტომ ეგრე ჩანს. ანუ ეგრე წერია ვაგონის იმაში და მე აქ ვარ ხო, მიდი. ან კითხე მაგ ბიჭს აბა. პირქეს მეგობრებო, მინდა ძალიან ლამაზი ფოტოები. აუ, იმდენ ადგილას მივდივართ, წარმოიდგინეთ, ანუ ეხლა ხო მილანში ვართ, კომოს ტბაზე ხო მივდივართ, მერე უკან ჩამოვიდეთ მილანში. სამი დღე ვერონაში მივდივართ, სამი დღე ვენეციაში მივდივართ და ეხლა უცბად იდეაში მომივიდა, რომ იტალიაში რო ვართ, რომი როგორ არ უნდა ვნახო ხო? და ვფიქრობ, რომ ვერონას სამი დღიდან ერთი დღე რომში ჩავიდეთ. და ანუ ძალიან მაგარი იქნება. მარე ბელაჯიოში გადადით კომოდან ულამაზესია. ხო, ეგ მე მითხრეს და ვფიქრობთ. თან აი ძალიან ვიღლებით რა ამდენი სიარულით და რაღაცებით, მაგრამ თან კაია რა. დღეს ღამე ვისი დაბადების დღეაო ჩემი. ვაიმე არც მახსოვს თან ეხლა სამოგზაუროდ რო ვარ წამოსული. რაღაცნაირად ვერ ვგრძნობ თითქოს, რომ დაბადების დღე უნდა მქონდეს. ისე მალე გადის დრო, ისე მახსოვს წინა დაბადების დღე ჩემი. ანტალიაშიც მიდიხართ ხო? კი, ანტალიაშიც მივდივართ 20 აპრილს, ხო. ნუ აქედან რო ჩავალთ, მერე სადღაც სამ კვირაში ანტალიაშიც მივდივართ. وجه في يوم رمضان الجامع احنا لا الجامع لقيت من هنا. الجامع جنبي. لا مش جنبي، شفت الحيطه، الجامع مش عارف الحيطه بتاعتي. მადლობა ძალიან დიდი. თქვენ ორის ფოტოებს ავიღებ და chat GPT-ში შევადარებ, რომელი უფრო ლამაზიაო. ხალხო, ახლა მე და ჯავახა ვხუმრობთ ამას, რა თქმა უნდა, თორე ის ძალიან სიმპათიურია, მე ლამაზი ვარ. ანუ კაცი სიმპათიურია, გოგო ლამაზია, ხო ახლა? აუ, რა მაგარი ტუალეტია, იცი? ხო ეგ იყო? ხო, წამო. აიღე ლაივი. სად უნდა წახვიდე, იცი? წამო, განახე. სად? წამო. განახო. სად? საჭირო ოთახი დავძვერე, როგორც კაცებს შეეფერებათ, ხალხო. და ნახეთ რა მაგარია. სად? წამო, ვიპოვე. აქ ჩამოვედი. აი აქ, მაგ ნახე. აბა როგორ იღება ეხა? თუ გამოიცნობ. ვა, ეგრევე გამოიცანი. მიდი ზევით ვიქნები. ან აქ და ჩანთ წამოიღე? კაი, აქ დაგელოდები. შედი და იმას მიაჭირი აი იქ. ლაივ მქონია. ხო, შევარდი. აი, ეგ მივაჭრი, წამი. აგერ გელოდები, აგერ ზივარ, მოიცა? ვა, აქ რა გაიჩითა. ეგრევე ჩამოვჯექი. Yeah. Ah, so thank you very much. ვინ იყო? ოპა, დაზვერვაზე მიდის ის ტიპი უეჭველი, ეხა ზევით არიან ბიჭები უბილესოდ ამოსულები. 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 Understand?